მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ჯოხჯოხა და დავბრუნდით ახალი ვიდეოთი. დღეს ვითამაშებთ ამ არხზე, რა თქმა უნდა, პირველად Weekend Warriors-ს. ესეთ გენიოს თამაშს. კარიერა დავიწყოთ. მოკლედ, ნუ UFC არა, MMA რაც არის მოკლედ. ეხლა დავირჩიოთ მებრძოლი. ეს ვინ არის? ეს არ ვიცი ვინ არის, ასე რომ არ მინდა. არც ეს არ ვიცი ვინ არის. ეს ვინ არის? ნუ კაი, მოკლედ ავირჩე ვინმეს და დაგიბრუნდებით. ეგ არის მეგობრებო, ავირჩიეთ აი ეს გენიოსი ტიპი. 40 წლის, 40 წლის ვიღაცა ამირჩევიან, აი ეს. იმედია ძალიან არ გამილახავენ. ადრე მქონდა მოკლედ ეს თამაში და ძალიან ცუდად ვთამაშობ. და იმედია კარიერას ისე არ დავამთავრებ, რომ 100 წაგება მქონდეს და ნოლი მოგება. ინგლისური რადგან არ ვიცი, გონზია რომ ეხა ეს რეპს ბასობს. არც მაინტერესებს დიდად, დანავაითი. წამოწვა თავის სკამზე, ებასება რაღაცებს. აუ, ეხლა ამას 7 წელი უნდა ილაპარაკოს? კაი, სანამ ის ლაპარაკობს, არ დაგავიწყდეთ რომ ეს ვიდეო დაალაიქოთ და გამოიწეროთ არხი. თუ გინდათ რომ კიდე დავდო Weekend Warriors თუ რა ჯანდაბაც ქვია. რით ვერ დაამთავრა ლაპარაკი? ვინც იცით ინგლისური დამიწერეთ რა ჯანდაბას ამბობს დანავაითი. აბა წავიდა. იანვარი და დავიწყეთ მოდი. როგორ უნდა დაწყება არ ვიცი ოღონდ. Edit fighting, დავაი, აბა წავიდა. ოი. ეს არ ყოფილა. მოკლედ დავიწყებ და დაგიბრუნდებით. ეგ არის, იწყება. ცოტა დაკლებული აქვს იმას სიცოცხლე, იმიტომ რომ როგორც ჩანს წინა მატჩში წააგო, აბა წავიდა. მოდი აქ. სად მიდიხარ? კაი კაცი. ვა. შია? დამახტა. კაი, ადი, ადი, ადი. ადი, ჰე. კაი, ეხა რა ცუდი კამერაა, მაგრამ ეგ არაფერი, მოდი აქ. დავაი, სემე მაგისი. უკენდა, კარგი ხარ, დავაი, ურახუნე ფეხი. კარგია, ეს უნდა მოვიგოთ აუცილებლად პირველი ბრძოლა. ვაიმე, რა გააკეთა? არა შენი ზურგში მხია, მაგრამ იქ დაყვე, მიდი. ფეხი, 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 კაია, კაია, აბა რა, ადე. რას აკეთებ ძმა, ოლივეირა ხარ? დაგანოკაუტო პირველივე რაუნდში, ფუ შენი. ეს რა უბედური ილეთია? რატო დგას? ვახ, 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 ეს არ გვაწყობს. კარგია, იმენა თოფურია, დავაი. მოდი აქ შენი. ვინც უყურეთ თოფურიას ბრძოლას, დალაიქეთ ეს ვიდეო. ადექი რა, არ მინდა რომ შევეკრა. ვათ, რა ხდება? რა ხდება? ეგ არის, დავბრუნდით, რაღაც გიჟეობები მოხდა. უფ, კაი, ვაწებეთ და რეტიანდა, მოდი აქ. მიდი პირველივე რაუნდში უნდა დავამთავრო. არა, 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 ეს არ გვაწყობს. არ გვაწყობს. უ, გადავაგდეთ. ადი, ადი, ადი. მიდი, ტენე, აბა რა, ყბაში, ეგ არის. ეგ არის, ეგ არის, აბა რა. და ჩვენი ილეთით ეხა. კაი, ცემოთ. ოხ, სად ჩავარტყე? მოდი აქ შენ. ეგ არის, ეგ არის, ეგ არის, ეს ჩვენია. ბიჭო, ჩვენია, მოდი აქ, კარგად იყავ. აღარა აქვს აზრი ამის ბრძოლას. პირველივე, არა, ვეღარ ვასწრებ ჯანდაბა. ვახ, აი ბოლოში ძალიან ცუდად გამარტყა. კაი, ახ შეგვიძლია დავისვენოთ, მაგრამ მოდი დავსკიპოთ. დავსკიპოთ. აი ესე, ეგრევე, ესე უნდა დავიწყოთ. ნუ თუ ვერ დავანოკაუტეთ, მოვიგოთ ეს რაუნდი, თუმცა არ დაგვჭირდება, მოვიგეთ პირველი ბრძოლა. ძალიან მარტივად დავამარცხეთ ჩვენი მეტოქე. ეხა რა ხდება? ეგ არის. აი ასე ერთი მოგება, ნოლი წაგება ჯერჯერობით. 10,000 დოლარი. აუ, ის რა უბედურია, ნოლი მოგება აქ და ორი წაგება. სად წავი? მშვენიერია, აი ესე 48 დოლარი ჩავიჯიბრეთ, ხო რა ხდება არ ვიცი. აი ესე. მოვიგეთ, ოპა, ეს ვიღაცა გიჟია. მან ხუთი მოიგო, ერთი წააგო. კაი, შენ დიდად არ მაინტერესებს. 21 მოგება აქვს ამას, რა იყო? 7 მოგება, ნოლი წაგება, თოფურია გაიჩნდა, მაგრამ თოფურიას 16 მოგება აქვს. კაი, ეხა ვის ვებრძოლებით? ვებრძვით. ეს ვინ არის ძმა? დავაი. დავიწყოთ. აბა წავიდეთ. ეს რა არის? ძმა, მინუსებში რატო წავედით? კაი. აუ კიდე რაღაცა ახალი ამბებიო, რა იყო ძმა? მაშინ მაინტერესებს მაგათი ამბები. კაი, დავიწყეთ. ძმა, 19 მოგება აქვს და 7 წაგება, ეს ყოფილა ის ტიპი. კაი. ოპა. უახ, მოდი შენი. აბა მოდი. დავაი, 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 ეგრევე, სწრაფად, სწრაფად. რო ვერ და მოგწვდეს არა, ეგ არ გვაწყობს. ჰა, მოდი ძმა. მოდი. აი ესე. მოდი, ადექი, ადექი შენი. აბა რა! რა მოგება, ბიჭო? ადე ძმა, რა გჭირს? რა მოგება, რა მოგება, რა ხდება ძმა, ეს ვინ არის? რა მოგება ვაჭამეთ იმენა? ერთ წამში მოგებული ბრძოლა, იმენა თოფურია ოლივეირა გაიჩიტა. ორი მოგება და ნოლი წაგება, აუ რა მაგარი ბრძოლა იყო, მაგრამ ბრძოლა არ ყოფილა. ეგრევე ჩვენ ილეთი ვაწებეთ და მოუგეთ აბა რა. კაი და ეხა ბოლოსაც ვითამაშებთ და დღეს დაგემშვიდობებით. რამდენი ამბებია კაცო, რა უბედურება. აჰა. კიდე უნდა გვიბაასოს? აზეა რო რა უნდა ეხა. რაღაცა არ მოეწონა, ისეთი სახე ქონდა, არ ვიცი ახლა მაგის სახეში რა გავარჩიე, მაგრამ არა უშავს. კაი. როგორც ძოხილის ნიშანი სიგიჟე. კაი, წავიდეთ. ეს ცარიელი გვაქვს. What? ის რა არის, ძმა, გემოვნებითო. წავიდა. აჰა, კიდე რაღაცა თემები. ოთხი კვირა. MMA-ში ვართ. თუ რა რაც ხდება. 17 მოგება ქონდა ვიღაცას და ორი წაგება. იმედია ეხლა მაგას არ ვხვდები, თორე გავაფრენ. 19. აა, ისევ ამ ტიპს ვხვდები? დავაი. აბა დავაი, შენ წეღან ხო მოგიგე ორ წამში. და ეხაც მოგიგებ. მოდი აქ. აბა რა, დაიჟეჟე, დაიჟეჟე. კაი, დაიჟეჟე, მაგარი სიტყვა გავაცლე. მოდი! რა გიჟილეთია, ბიჭო? მოვიგე. ვიღაცას დაბადების დღე აქვს გარეთ და ბოლო ხმაზე უმღერია. ჩემი კაი. იმენა ეს ტიპი ვათრიეთ თავისი რაღაცა უცნაური თმით. ორივე ჯერზე ერთი და იგივე ილეთი, სამი მოგება და ნოლი წაგება. დღეისათვის მოდი სულ ეს იყოს. ჯიჟი ბრძოლები ჩავატარეთ. სამივე ნოკაუტით და ეს აი ეს სიახლეები ვნახოთ. რამდენი სიახლეა შენი? არ მაინტერესებს ძმა, ამან რომ მოიგო თუ წააგო თუ რაც ქნა. აი რა ხდება ბიჭო? კარგი, მოკლედ ამით დაგემშვიდობებით დღეს. ჩვენი ბრძოლები ჩავატარეთ და ლაიქით ეს ვიდეო გამოიწერეთ და 5 ლაიქზე ავიდეთ, 20 გამომწერზე ავიდეთ და ნახვამდის.